კვირა 23 ნოემბერი. Სულ რამდენიმე დღე რაც პირველად ჩემს ცხოვრებაში მეღირსა საკუთარი ოთახი, საიდანაც აღარ გამოდივარ და აღარ უყურებ ტელევიზორს სხვებთან ერთად და ვზივარ და წერ. Უბრალოდ ეს უფრო კელია, რომელიც დიდ ოთახში ამოვა შენთ, რადგან ვეღარ ვეტეოდით ორ საძინებელში და ძალიან კმაყოფილი ვარ ამ ისტორიული გადაწყვეტილებით. Მოკლედ სულ რამდენიმე დღე რაც მაქვს საშუალება აღარ უყურო ტელევიზორს და რატო უნდა უყურო თუკი შემიძლია რომ არ უყურო. Არც ვაპირებდი, მაგრამ დღეს დილიდან ისე ხმამაღლა იყო ჩართული ტელევიზორი, რომ ჩემი კელიდან მაინც გამოვიხედე. აღმოჩნდა რომ გიორგობა და სამების სტარიდან პირდაპირ ჩართვა. ჯერ მოგვიოცა პატრიარქმა და მერე დაგლუცა და მე ამ დროს ვინატერო ყოფილიყავი ბერლინში, მაშინ როცა პატრიარქს ოპერაციას უკეთებდნენ, რადგან გულუბყვილოდ ვიფიქრე რომ შემეძლო მისი გამხნევა, როგორც უკვე გულის ოპერაცია გამოვლის. როგორც ჩანს ადამიანის გულუბყვილობა საზღვარი არ აქვს და მითუმეტეს ჩემსას. შესაძლოა ჩემი ზემოხსენებული გულუბყვილობა განპირობებული იყოს სამაგიერო სიკეთის სურვილით, რადგან შარშან ჩემი გულის ოპერაციის შემდეგ პატრიარქმა ისე გამომხრე რომ მეორე დღეს აშკარად უკეთესობა დამეწყო. ასეთ გულის ამაჩუყებელ ამბეზე ფიქრობდი რომ უცებ მიკროფონთან სააკაშვილი მივიდა, რომელსაც გიორგობა მიულოცა ყველას და იქვე ცირე პოლიტიკური მიმოხილვაც გააკეთა. ბოლოს კი წინა ღამით საბავშვო ევროვიზიაზე მოპოვებული პატარა ქართველების გამარჯვებაც ახსენა და ალბათ იმიტომ რომ ძალიან უნდა რომ რაღაცაში მაინც ვიყოთ გამარჯვებულები. პატარა ბზიკების ხსენებისას პატრიარქმა ძალიან გაკვირებული სახით შეხედა სააკაშვილს და ამ დროს ჩემსავით ალბათ არავის გაღიმებია, ვინც ტელევიზორს უყურებდა. შუადღისას ლიზარაძე წავიყვანე ჩოგბურძე და ვერის ბაღში უამრავი ხალხი დაგხვდა, რადგან სწორედ ამ დროს დინო ბურჟანძის პარტიის ყრილობა მიმდინარეობდა ვერის საკანათბურთო დარბაზში. საღამოსკენ დავაპირე ფეხით გასეირნება, რადგან ოპერაციის შემდეგ ექიმები დაჟინებით მირჩენენ რომ ეს აუცილებელია ჩემი ჯანმრთელობისთვის, მაგრამ ვერ მოასწარ იმ შვენიერი მიზეზის გამო რომ დამირეკა დედა მარიამ მიქელაძემ და ხათუნა ჩხეზესთან ერთად გვესტუმრა. მაკა მოგვაყარა ჩაი, ხილი და ორცხობილა. დედა მარიამი ჩემი სტუდენტობის დროინდელი მეგობარი, რომელიც ძალიან ძალიან მიყვარს. ვილაპარაკეთ ცოტა კოკა გეგეჭკორზე და ბევრი პატრიარქის ჯანმრთელობაზე. მომაყოლეს ჩემი ოპერაციის დეტალებიც კი. წასულსაც ორივეს ვაჩუქეთ ჩემი წიგნები. სტუმრები ჩავაცლი, ამობრუნდი და წერ დღიურს რადიო თავისუფლებისთვის, რომელიც 30 წლის წინ შევწყვიტე. ორშაბათი 24 ნოემბერი. დილიდან ჯერ წერდი მოთხრობას გერმანული გამოცემისთვის, მერე წერდი წინა სიტყვებას პეტრე კვარაცხელიას წიგნისთვის და მერე ვიარე ფეხით და ბოლოს წავედი ბასა ჯანიკაშვილის სანახავად. ბასა შემხვდა ტელევიზიასთან გიორგი ასანიშვილთან ერთად და გავყევით ძველი სამწოური ტელევიზორის მოსაძებნად კეკელიძეზე. იქვე შევედით რაღაც კაფეში და ბასას შევთანხმდი რომ ერთმანეთის კონკურენტები რომ არ ვიყოთ წელსის გააგზავნეს პიესას BBC-ის კონკურსზე და მე კი ისად გავგზავნე ინგლისელებს ჩემს პიესას. მე არ მშიოდა, მაგრამ მაინც შევჭამე ცოტა და ისინი და სანამ ისინი ილუკმებოდნენ, ვისაუბრეთ რამდენიმე თემაზე და რამდენიმე მანდილოსანიც ვახსენეთ. იყო ასთან სხვადასხვაობაც, მაგრამ იყო ისეთი საკითხიც, რომელზეც კამათის გარეშე სამივენი შევთანხმდით. მერე წავედით ელბაქიზეზე, როგორც მიგვასწავლეს, მაგრამ არციქაურ ატელიაში აღმოჩნდა ძველი ტელევიზორი, რომელიც ახალი გადაცემისთვის ჭირდება და ბოლოს დამტოვეს იოსებიძეზე ჟურნალ ათიანის რედაქციაში. კორექტურა უნდა გამეკეთებინა ჩემივე წერილისთვის მარადონას შესახებ და ლიფჩი დავემგზავრე მშვენიერ გოგონას, რომელმაც ისე გამიღიმა, რომ კინაღამ გული დამწყდა. აჩქარებით წავიკითხე სტატია და წამოვედი, რადგან უკვე მელოდებოდნენ და მივდიოდი გარეთში, რომელიც ყოველთვის მენატრება. სამშაბათი 25 ნოემბერი. მესამე დღეს აღმოვაჩინე, რომ ძალიან მომწონს დღიურების წერა და ქვეცნობი, რაც შესაძლოა ეს იყოს ერთგვარი დაბრუნება ბავშვობაში და ბავშვობაში მოგზაურობაზე სასამომნო რა უნდა იყოს. რადიო თავისუფლების დღიურებიდან მხოლოდ ზაზა ბიბილანშვილის ჩანაწერები მაქვს წაკითხული, რომელსაც რეზერვში ყოფნის დროს აკეთებდა. კითხვის დროსაც მეცინებოდა, მერე კი სპეციალურად მოვაყოლე ზაზას ჯარის დეტალები, რადგან მაშინ ოპერაცია ახალი გაკეთებული მქონდა სულ რამდენიმე კვირის და კარგ ხასიათზე ყოფნას ექიმებიც მავალებდნენ. შეიძლება რეზერვის იდეა კეთილშობილურიც იყო, მაგრამ სტუდენტების გაწვევა რომ დაიწყეს, მაშინ რომ მივხვდი რომ ამ საქმიდან კარგი არაფერი გამოუვიდოდა. სტუდენტს რომ ეუნები შეიძლება 18 დღით ლექციები გაასწინო, ეს იმას იჭერს რომ არც ოდნა და განათლებას ცენ პატრიარქს და არც ჯარის სპეციფიკა იცი. მგონი ძალიან გადაუხვია. შუადღესას შევხვდი мама პეტრეს წიგნის სახლში და აღმოჩნდა რომ ჩემი წიგნი ჯინსების თავი ისე გაიყიდა ორ დღეში და თავიდან უნდა შეუკვეთონ გამომცემლობას. რასაკვირველია, სასიამოვნო მოსასმენი იყო და იქვე კიდევ უფრო სასიყვარულო ამბავიც გავიგენი, ნუ დაარასილს შეეძინა გოგო, რომელსაც მარიტა დაარქვეს. დაურეკე დარსოს მიულოცა და გოგლა ლეონიძეს კი გავიხსენეთ რამდენიმე წუთიან სატელეფონო საუბარში. 4 შაბათი 26 ნოემბერი. დილიდან სახლში მარტო ვიყავი და წერდი. შუადღისთვის წავედი წიგნის სახლში საკუთარი წიგნი შესაძენად და მომყიდეს შედარებით იაფად და მოგვიანებით დედაჩემს მივართვი. მანამდე კი ფეხით ვიარე საბურთალოს ქუჩიდან თითქმის ნუცობიძემდე, სანამ არ წამომეწია გოჩა აბაშიძე მანქანით და რედაქციაშიც მიმიყვანა, სადაც მამუკა ფაჩუაშვილი მელოდებოდა. ოფისში მიუკითხე გიორგი თავაძეს, რომელთანაც ბიდონაც
დამხვდა ოთახში და ერთი საათი მასლაჩში გავატარეთ. ბევრი ვისაუბრეთ ქართულ პრობლემებზე. ბოლოს იმაზე შევთანხმდით, რომ ქართველებს ყველაფრის ორგანიზება გვიჭის გარდა ქელეხების სუფრისა. სახში დაბრუნებულს შინ დამხვდნენ სტუმრები და ამიტომაც მხოლოდ მეორე ტაიმს უყურე და ძალიან კი მინდოდა, რომ ქეცბაი ეს გუნდს გაემარჯვა, მაგრამ კვიპროსელებმა გერმანულს ეწოლას მაინც ვერ გაუძლეს. დამავიწყდა მეთქვა, რომ დილით წიგნის სახში დეფი გოგიბედაშვილით შემხვდა, მაგრამ მისი ამბავი აქ აღარ მოუყვები, თუმცა რაღაი გერმანელები ვახსენებ, ბარი ფრანკფურტის ამბავსაც მოუყვები, უფრო სწორად კი პარიზის, რადგან მატარებლის ბილეთები პარიზიდან ფრანკფურტამდე აგვიღეს და გოგიბედაშვილი რაკავშირე პარიზთან, ამაზეც ვიტყვი. ფრანკფურტის წიგნების ფესტივალის დაწყებამდე სამი დღე იყო დარჩენილი და პარიზში პირადად ყველაზე მეტად სასაფლაოები მაინტერესებდა. ამიტომაც მოუწყვი ძირითად ჯგუფს, მათ უკვე ნანახი ჰქონდა და მარტო წავედი ლევილში, სადაც ბევრი ნაცნობი და უცნობი ქართველი საფლავი ვნახე. მეორე დღეს კი გამახსენდა დეფი გოგიბედაშვილის ახალგაზრდობის დროინდელი ფრაზა მაშინდელ მეორე არხზე წარმოთქული. ჩემი სამშობლო იქ არის, სადაც ჯეიმს მორისონის საფლავია. ასე ავიჩემე კიდეც მეორე დღეს. პერლაშეზის სასაფლავზე წავედი და დეფის სამშობლო ვნახოთ მეთქი. წამოუყვნენ რატი ამაღლობელი და ბასა ჯანიკაშვილი და ლაშა ბუღაძე კი იმავე დროს მონპარნასის სასაფლავზე წავიდა, რადგან პერლაშეზი უკვე ნანახი ჰქონდა. ცოტა მანიაკალური კი იყო საფლავ-საფლავ ისტერიული სიარული, მაგრამ პერლაშეზი მართლა საოცარი სანახავი გამოდგა. საფლავების მთელი ქალაქი იყო და შესასვლელშივე ნახეთ სია აქ დაკრძალული ძვირფასი ადამიანებისა. ჩვენი აზრებით სამად გაიყო. ყველა მნიშვნელოვანი და ჩვენთვის საინტერესო საფლავების ნახვა ერთ დღეში ნამდვილად ვერ მოვასწრებდი და ამიტომ უნდა ამოგვერჩია და სწორედ ამ ჭიჭყინში რატი მშვენიერი გამოსავალი ნახა და ბძანა კიდეც. ყველამ თავისი კვტარი მოძებნოს, ყველამ თავისი კვტარს მიხედოს და ყველამ თავისი კვტარი დაიტირესო. ესე დავიშალეთ აი ამ პრინციპით. დღეს დილი წიგნის სახლში გოგიბედაშვილი რომ დავინახე, მორისონის საფლავი გამახსენდა მაშინვე და წრულად მოუყევი კიდეც პერლაშეზის ამბები. უცებ სერიოზულ სახით გამაჩერა და მითხრა, ჩემი სამშობლო აღარ არის მორის საფლავიო, აბა რა არის მეთქი და რა არის და საქართველოო, ეტყობა ავერიე პატა დავითაიაში. ხუთშაბათი 27 ნოემბერი. დილი სოფიო მივაბრძანე საბავშვო ბაღში და მერე წავედი დუდის მამის გასვენებაში. დუდანა იყო ძალიან სევდიანი და გამხდარი. გასვენებაში მივედი 2 საათი ადრე და ვათვალიერებდი საფლავებს. სასაფლავოზე იმდენი ნაცნობი გარდაცვლილი ვნახე, რომ წამოსვლაც კი დავაპირე, მაგრამ მაინც ბოლომდე დავრჩი, რადგან დუდი ძალიან მიყვარს და მინდოდა, რომ რაღაცით გამომეხატა ჩემი თანადგომა. მისი გერმანელი ქმარი კი იყო ერთადერთი გამონაკლისი, რომელსაც არ ესმოდა აბსურდული ფრაზები, რომელსაც ქართველები დაკრძალებებზე წარმოთქვამენ ხოლმე. შესაძლოა მხოლოდ მემაღიზიანებს ადამიანებს ეს დებილური და ფსევდო რელიგიური აქტიურობა, როცა ისინი სხვებს ურჩევენ ხმამაღლა, რომ მაგალითად არენდონ რუჩკებს ან კუბოს სახურავი შემოატრიალონ და ასე შემდეგ. თითქოს ეს დეტალი იყოს ყველაზე მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი გარდაცვლისთვის. გასვენების შემდეგ ვიარე ფეხით და მერე კი ვიყავით ხელი შოკოლადის რედაქციაში, სადაც შორინასა და ნინო ჯაფიაშვილთან ერთად ბევრი ვილაპარაკეთ პოლიტიკას და გადავწყვეტით, რომ თუ მერია მაინც წინააღმდეგი იქნება, ჩვენ თვითონ გავაუქმოთ ბუშის სახელობის სამარცხვინო ქუჩა თბილისში. დათო ეს ასე აუცილებელია, რომ თბილისის რომელიმე ქუჩას რომელიმე ამერიკელი სარხელი ერქვას, მაშინ ეს იყოს მარკ ტვენი, სელინჯერი ან რომელიმე სხვა ღირსეული ამერიკელი. პარასკევი 28 ნოემბერი. დღეს არ მივლია ფეხით და როგორც ჩანს ფეხით სიარულმაც მიჩვევა იცის. შეიძლება ჩემი ორგანიზმი მიეჩვია მოძრაობას და ამიტომაც დილიდანვე გრძნობდი რაღაც დისკომფორტს და ამიტომაც წავედი აუზზე, რომელიც აბსოლუტურად სარიელი იყო და ძალიან მესიამონა სიჩუმეში ცურვა, სადაც მხოლოდ ჩემი სუნთქვის ხმა ისმოდა. მანამდე კი ლიზას მივაკითხე სკოლაში და ძალიან სამარცხვინო ფაქტსაც შევესწარი. გაკვეთილების დამთავრებისას უამრავი მშობელი ელოდება ხოლმე თავის შვილს და ამიტომაც სკოლის წინ მანქანებიც მრავლად იდგნენ. სკოლის შენობაში შესვლა რო დავაპირეს, სწორედ ამ დროს გამოჩნდნენ ავტომანქანებით პოლიციელები, რომლებმაც ხმამაღლა მოუწოდეს მძღოლებს იმისკენ, რომ მანქანები სასწრაფოდ გაეყვანათ. ალბათ ვიღაცას უნდა გამოავლინონ მთავრობიდან, მაგრამ ისე უხაშად უბრძანებდნენ მეგაფონიდან ადამიანებს შვილების თანდასწრებით, თანაც შვილების თანდასწრებით, რომ ძალიან შემცხვა. ყველა ცუდი ის იყო, რომ უცებ წარმოვიდგინე, როგორ დაუმტროვდა პოლიციას თავს რომელიმე შეურაცხყოფელი მშობელი, ვთქვათ, ბეისბოლის ჯოხით. ეტყობა მაინც ცუდი მოქალაქე ვარ, მაგრამ ძნელია იყო კარგი მოქალაქე იმ ქვეყანაში, სადაც პოლიციელი შენზე ცუდი მოქალაქეა. კონკრეტულად ვის უნდა გამოვედო, არ ვიცი, რადგან უკვე შენობის შიგნით ვიყავი, როცა სამთავრობო კოლონამ ჩაიქოლა. ვითომ მართლა საქმეზე ეჩქარებოდათ, ან ვითომ ადამიანზე მნიშვნელოვანი საქმე მართლა არსებობდეს სამყაროში. მგონი ჩვენი მთავარი პრობლემაც ეგ არის, რომ სახელმწიფოებრივი ცნობიერება არ გაგვაჩნია და კარგი სახელმწიფოს შექმნა ამიტომაც გვიჭირს.